ორდენიძე. ხო, ესე იგი ორდენიძე. შენ ხარ რაჟიკუნა ორდენიძე. ხო. რაჟიკუნა, მეცხრე სართულიდან გადმოხტი თუ გადმოგაგდეს? მეცხრე სართულიდან, ასე იგი ახლა რო გადმოვხტი და თუ გადმოგაგდეს? შეიძლება გადმამაგდეს თუ გადმოხტი? შეიძლება თუ გადმოგაგდეს? მასალე კაცო ამბის მოყოლა რა არის? ხო, კაი, შევთანხმდით რომ გადმოხტი. გადმოვხტი ასე იგი. მერე რა მოხდა? მერე მესხრე სართულიდან რო გადმოხტი და მოვფრინავ ასე იგი და ქვე რო მოვფრინავ მესხრე სართულიდან და დეცი უცებ, ხო? ახლა გადმოვხტი და რა ვადევეცები? მერე რა მოხდა? მერე. ხო და გადმოვხტი ასე იგი მესხრე სართული. გევიგე ბატონო, მერე. და მოვფრინავ ასე იგი. ხო, მერე. რომ მოვფრინავ ასე იგი და მე დეცი უკვე. დევეცე რავა ლარის კურსი კი არ ვარ კაცო. რას დაფრინავ ამდენს კაცო, რას შვები მერე? მასალე კაცო ხო და რომ მოვფრინავ ასე იგი. მეცხრე ასე იგია სწორი თუ ესე იგი? ესე იგი ბატონო, ესე იგი. ესე იგი ახლა რომ მოვფრინავ და რო გოუსწორდი მერვე სართულს. აიო! მერვე სართულზე ამდენ ხან რას აკეთებდი კაცო? მეზობელი გამევიდა რაშიკუნა არ ვიცი ახლა საით გაგიწევია, მაგრამ ღმერთმა ფეხი მოგიმართოს. თუ ხელიო? შეიძლება ხელით. თუ ფეხიო? შეიძლება თუ ხელიო? ე ბიჭო მასალე კაცო. ხო, კაცო, მერე რა მოხდა მიცარი კაცო? ესე იგი ახლა მერვე სართულიდან მერე მოვფრინა. გავცდით მერვე, და მოვსწორდი მეშვიდე სართულს. გვეშველა. მაგრამ მეშვიდეზე ძალმა კი არ დეიყეფა. მერე? მერე შიშისგან ევედი მერვეზე. ისევ ზევით დაბრუნდი აბა. ჩამოდი მეშვიდეზე კაცი ახლა. გეხვეწები ჩამოდი რა მეშვიდეზე. ძალიან გთხოვ რა. მეშვიდეზე. შენი ხვეწნა რაც მინდა კაცო, რო გამიარა შიშმა გვეჭამევე. ჩამოხვედი, ხო მერე. მერე ავი იყო და კიდო დეიყეფა. და პრობკაში ხო არ ხარ მოყოლილი, გაცდი ახლა მეშვიდეს, გაცდი, ჰე. ხო, კაი, შენი ხათრით, ასე იგი გავცდი მეშვიდეს. გავცდით მეშვიდეს. მივფრინავ და გოუსწორდი მეხუთე სართულს. მეექვსე რატო გამომიტოვე? არ ველაპარაკებ. რატო ვითომ? სწრაფი კვების ობიექტიდან გამამაგდო. რაჭველებიო ნელა ჭამ და აფერხებთ ვაჭრობას. სწორია, რაფერას ლაპარაკობ, ისე თუ ჭამ, აბა რა იქნებოდა. ჰე, მერე რა მოხდა? მერე მეხუთეზე. მერე ახლა მეხუთე სართულზე.